მოგესალმებით. თელავში სიახლეა, შემოქმედებითი კუთხით. იხსნება საბავშვო მუსიკალური სტუდია თელავი, სადაც ბავშვები შეისწავლიან როგორც სიმღერას, ისე ცეკვას, პლასტიკას, სცენურ მოძრაობას. რა თქმა უნდა, მიკროფონთან მუშაობას. ჩატარდება როგორც შიდა ღონისძიებები, შემოქმედებითი საღამოები, ისე გასვლითებიც. სწავლა სამწლიანია, კურს დამთავრებულები საჩუქრად მიიღებენ თავიანთივე უშუალო მონაწილეობით კლიპს და ასევე შესაბამის სერტიფიკატს. რაც შეეხება მიზანს, რომ გვითხრათ, მიზანი რა არის, ან რამდენი წლის ბავშვებზეა გათვლილი, ვისზეა გათვლილი და ვინ ასწავლის? დიახ, გეტყვით. შეიქმნება რამოდენიმე ჯგუფი, ალბათ სამი ჯგუფი, მე ასე ვფიქრობ ამ ეტაპზე. 4-დან 12 წლამდე ბავშვებს მივიღებთ. სტუდიის ძირითადი პრიორიტეტი იქნება ცოცხალი შესრულება, მხოლოდ და მხოლოდ ცოცხალი შესრულება. მე გავითვალისწინე ის, რომ თელავში როგორც ყველგან არის საყოველთაოდ გაჭირვება და არიან ისეთი მოსწავლეები, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი ნიჭი სიმღერაში, ცეკვაში, მაგრამ არ აქვთ იმის საშუალება, რომ გარკვეულ წრეებზე იარონ. და ზუსტად ასეთი ბავშვებისათვის, განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული ბავშვებისათვის, ჩვენი სტუდია გააკეთებს ქველმოქმედებას და ჩვენ უსასყიდლოდ მათ ვასწავლით ჩვენ სტუდიაში. რაც შეეხება იმ მასწავლებლებს, ეს ზენი იქნებიან მოწვეულები თუ აქ ადგილობრივები იქნებიან? ადგილობრივი პედაგოგები იქნებიან, მეტად კვალიფიციური პედაგოგები, ძალიან თბილები, ძალიან. შეეხება იმას, როდის დაიწყება სწავლა და სად იქნება ეს სკოლა? დიახ, დიახ. სწავლა დაიწყება, მოკლედ რეგისტრაცია დაიწყება 15 მარტიდან. სწავლა დაიწყება 1 აპრილიდან. ჩვენი სტუდია მდებარეობს ილია ჭავჭავაძის გამზირზე 24 ნომერში. გელოდებით ყველას გულით, სიხარულით. თვითონ აი სკოლის ინფრასტრუქტურა როგორია? არის ყველა ის პირობა შექმნილი? ყველა ის პირობაა, რომ ბავშვმა კომფორტულად იგრძნოს თავი და ხალისიანი გარემოა, რაც მთავარია. კარგი, სახელი გვარი მითხარი თქვენ და სტატუსი? ნაზი ჩიდრაშვილი. სკოლის ხელმძღვანელი თუ დირექტორი? მუსიკალური, საბავშვო მუსიკალური სტუდიის დირექტორი.